პრომეთეს მღვიმე შეშასვლა ტურისტებისთვის საშიშია. ინფორმაცია ჟურნალისტებს მღვიმის ტურისტული განვითარების პროგრამის ყოფილ ხელმძღვანელმა მიაწოდა. მღვიმეში ინფრასტრუქტურის განვითარებაზე საქველმოქმედო ასოციაცია ატომის ზრუნა მარტის ბოლოსთვის ძირითადი სარემონტო სამუშაოების დასრულების შემდეგ დაცული ტერიტორია ხელისუფლებამ გადაიბარა. პროექტის ყოფილი ხელმძღვანელი ამბობს, რომ დადაბარების შემდეგ მღვიმეში სამუშაოები სერიოზული დარღვევებით ჩატარდა. უსაფრთხოების ნორმები არ დაუცავთ, როცა ტურისტებისთვის მღვიმიდან მდინარეში გადასასვლელი გვირაბი დაჭრეს. ძლიერი აფეთქების გამო მღვიმის ჭერის მონაკვეთი დაზიანდა, რამაც მდრადობის უზრუნველყოფელი ბალანსი დაარღვია. ამისთან გამოწვეულია ქვათაცონა, რომელიც დღემდე გრძელდება. თემურ ჩოჩუა აცხადებს, რომ ჩატარებული სამუშაოების შემდეგ მღვიმეში ტურისტების შეყვანა უსაფრთხოების მიზნით დაუშვებელია. მიუხედავად ამისა, წყალტუბოში მღვიმეს რამდენიმე დღეში, ამჯერად უკვე მესამედ, პრეზიდენტი გახსნის. დაცული ტერიტორიების სააგენტოს ინფორმაციით კი მღვიმეში ყველანაირი უსაფრთხოების ნორმა დაცულია. სახელმწიფო მორთულესი პროექტი შეასრულა, რაღაც მე მგონი არასრულ სამ თვეში. მოსახლეობა მიერეკავდა და მეუბნებოდა, რომ ისეთი მუხტები იყო გამოყენებული ასაფეთქებლად, რომ მათი სახლები ზანზარებდნენ. შედეგიც იყო, გაირღვა ჭერი ერთ ადგილზე, ვიცი და ვერ აჩერებდნენ ქვათაცვენას. ამან შეიძლება გამოიწვიოს ძალიან სახიფათო პროცესები. თან სახიფათო პროცესები არა თავისთავად, იქ სადაც დადიან ტურისტები და ძალიან დიდი რაოდენობით და მიწის ქვეშ.